დავით ყიფიანის თასის მფლობელი თბილისის დინამო გახდა. დინამომ დავით ყიფიანის თასი მე-13-ედ მოიგო. შეხვედრა ქუთაისში რამაზ შენგელიას სახელობის სტადიონზე გაიმართა. ფინალში დინამოს ბოლნისის სიონი დაუპირისპირდა. შეხვედრაში ერთადერთი და გადამწყვეტი გოლი 28 წუთზე ვახტანგ ჭანტურიშვილმა გაიტანა და საკუთარ გუნდს გამარჯვება მოუტანა. მატჩს საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი, სპორტის მინისტრი ტარიელ ხეჩიკაშვილი, ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ლევან კობიაშვილი, იმერეთის გუბერნატორი და ქუთაისის მერი ესწრებოდნენ. ძალიან კმაყოფილები ვარ და მინდა პირველ რიგში მადლობა გადაუხადო ადგილობრივ გულშემატკივრებს, ყველემ ადამიანს, ვინ სტადიონზე მოვიდა, ქალაქ ქუთაის მერს, ქუთაის ქალაქის და გუბერნატორს და ყველა ვინ ჩართულები იყვნენ. მიმაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო და კიდევ ერთხელ დადასტურდა ის დამოკიდებულება ფეხბურთის ფედერაციის და ის კეთილი ნება, რომ თასის ფინალი ჩატარდეს რეგიონში, კონკრეტულად ქუთაისში იყო და ძალიან მიხარია, ძალიან ღირსეული კაი თამაში გამოვიდა ორი ღირსეული გუნდი და მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადავუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩართული იყო ამ იმაში, მხარი დაგუჭირა ჩვენ. სასახარო საფეხბურთო ზეები შედგა, ძალიან კარგი ინიციატივა იყო ფედერაციის მხრიდან რეგიონებს გაიმართოს საფეხბურთო ზეიმი, ძალიან კარგი გულშემატკივრობა ვნახეთ, ნახეთ ის, რომ ძალიან დაძაბული თამაში იყო, მე ვფიქრობ, რომ ესეთი ფინალი და ესეთი თამაში ძალიან უხდება ქართულ ჩემპიონატს, ქართულთა საფეხბურთო სამყაროს და აი ესეთი თამაშები რა თქმა უნდა ხელ შეუწყობს ქართულ ფეხბურთს დონის ამაღლებას. პირველი შემთხვევა, როდესაც არა თბილისში, არამედ გავიდა და სხვა ქალაქში ჩატარდა, ამისათვის ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ფეხბურთის ფედერაციას, სპორტის სამინისტროს, სპორტის მინისტრს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველა ღონისძიება არ ტარდებოდეს მხოლოდ ერთ ქალაქში, არამედ იყოს გადანაწილებული, საკმაოდ ბევრი მაყურებელი იყო, საინტერესო თამაში იყო, ულოცავთ გამარჯვებულს.